30 ნოემბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია, ასევე ქართველი წმინდანის, საქართველოს ეკლესიის მნათობის, წმინდა მიქაელის, ნათლობით გობრუნის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა მიქაელ გობრუნი თავის 133 მებრძოლთან ერთად 914 წელს საქართველოში არაბების შემოსევის დროს მოწამეობრივად აღესრულა. ის გახდა სამცხეში არსებული ყველის ციხის დამცველი, რომელიც თავის მეომრებთან ერთად მტრის შემოტევებს 28 დღის განმავლობაში იგერიებდა. საბოლოოდ არაბთა მრავალრიცხოვნებამ თავისი გაიტანა და ციხე დაეცა. არაბთა სარდალი განსვიფრებული იყო წმინდა გობრუნისა და მისი თანამებრძოლების ვაჟკაცობით, ამიტომ დიდი სურვილი გაუჩნდა ქართველი თავადი ისლამზე მოექცია. მიუხედავად უხვი დაპირებისა, თანამებრძოლების მის თვალწინ დახოცვისა და მისი შესაშინებლად დაჭრისა, წმინდა მიქაელ გობრუნი ვერ დაიყოლიეს. საბოლოოდ იგი 133 მხედართან ერთად მოკლეს. მოწამეობრივად აღსრულებული მეომრები წმინდანთა ზეციურ დას შეუერთდნენ და მეოხარიან ჩვენთვის ღვთის წინაშე. წმინდა მიქაელ გობრუნმა განსაკუთრებული სიმტკიცე გამოიჩინა სარწმუნოებრივი და ეს შეუძლია მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც სარწმუნოებას მხურვალე სარწმუნოებას ატარებენ გულში და მთელი ცხოვრება სარწმუნოებრივი გზით ცხოვრობენ. და იქ საინტერესოა ძალიან და მნიშვნელოვანია ის, რომ მის გადაბირებას, ისლამზე მოქცევას მთელი ძალით ცდილობს არაბი მთავარსარდალი და რამოდენიმე ვთქვათ ხერხს მიმართავს, რამოდენიმეჯერ შეეცდება ამას, ანუ ერთი წარუმატებლობა მას უკან არ დაახევინებს და ყოველ ჯერზე მიქაელ გობრუნი უძლებს ამას. ესე პირველი ის გახლავთ, რომ მას ანახეს დახოცილი მხედრები, თავი ჯარისკაცები, თავი თანამებრძოლები, რომლებთანაც ერთად იგი იცავდა ციხეს. ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური ზეწოლის ხერხი იყო, რათა დახოცილი ხალხის ნახვას მის გულში შიში ჩაენერგა. როდესაც ამ არ გაჭრა, მაშინ მეორე ხერხს მიმართეს. მის თვალწინ უკვე მის გვერდით დაუწყეს ხოცვა ხალხს. ესე თქვენ წარმოიდგინეთ რა მდგომარეობაში ადამიანი, რომელსაც თავის ახლო მეგობრებს უხოცავენ თვალწინ და იქვე მის ფეხებთან ეცემიან მათი გვამები, მათი მოჭრილი ხელი, თავი იქვე გორდება. იგი ასე ვთქვათ, მათ სისხლში არის ამოვლებული. რაღა თქმა უნდა ამისთან და ზეწოლასაც ბევრი ვერ უძლებს ხოლმე. როდესაც ამასაც გაუძლო მიქაელ გობრუნმა და მაინც არ მიატოვა საწმუნოება და არ დატოვა საწმუნოება, მაშინ ასეთ ხერხს მიმართეს, რომ მას თითქოს და უკვე თავს კვეთდნენ, მაგრამ სინამდვილეში კისერზე ორჯერ სუბუქად დაკრეს ხმალი, ანუ დაჭრეს იგი, მაგრამ ასე იგი არ მოკლეს. და აი ესეც ძალიან მძიმე მომენტია, იმიტომ რომ ადამიანს გონია, რომ უკვე აი გადის ამ ქვეყნიდან, ამ დროს აღმოჩნდება, რომ იგი კვლავ შეიწყალეს და შეიძლება ამ დროსაც ის გატყდეს, მაგრამ საბედნიეროდ წმინდა მიქაელმა აქაც გამოიჩინა საოცარი სიმტკიცე. და აქ ის აკეთებს ისეთ რამეს, რაც ალბათ შეიძლება ჩვენ რაღაცა განსაკუთრებულ სიმბოლოდ მივიჩნიოთ. რას გულისხმობ მე? მე გულისხმობ იმას, რომ იგი თიც ასვენებს თავის სისხლში და შუბზე სისხლისგან გამოიხატავს ჯვარს. ეს სისხლიანი ჯვარი ჩვენ შეიძლება მივიჩნიოთ საქართველოს ღვაწლის სიმბოლოდ. აი საუკუნეების მანძილზე მათაც ქრისტესთვის ქართველობა ღვრიდა სისხლს და აი თითქოს აი ამ სისხლით გამოისახებოდა ის ჯვარი, რომელ ჯვარზეც გაეკრათ სავა ჩვენი მაცხოვარი, რომელ ჯვარზეც მან ჩვენ გამოგვიხსნა და რომელი ჯვარიც არის ჩვენი უდიდესი სიწმიდე, ჩვენი მფარველი და მეოხი. ჩვენი ღვაწლით საუკუნეების მანძილზე, ჩვენი დაბრილი სისხლით თითქოს და ერთიანი დიდი სისხლიანი ჯვარი შევქმენით, რომელიც არის სიმბოლო ქართველი ერის ქრისტესთვის და სარწმუნოებისთვის თავდადებისა. და ძალიან სამწუხაროა, რომ აი ესე დიდ წმინდას, როგორიც არის წმინდა მიქაელ გობრუნი, და ის 133 მხედარი, თქვენ დაუფიქრეთ თვითონ რიცხვს 133, ზოგიერთ ქვეყანას საერთოდ 133 წმინდანი არ აყავს. ნაკლები ყურადღება ექცევა, თითქოს ქართველთა ცნობიერებაში ნაკლები ადგილი აქვს მას დაჭერილი. და არადა ჩვენ აი ასეთი მეოხნე გვყავს
ღვთის წინაშე. ესეც საოცარი, იგი დიდ მოწამე არის. მოწამეები არიან ის ხედრებით და რა თქმა უნდა, ჩვენი ვალია, რომ მათ სახელზე რაც შეიძლება მეტი ტაძარი აშენდეს, რაც შეიძლება მეტი ხატები დაიწეროს, ამავე დროს გამოიცეს რაც შეიძლება ბევრი რედაქციებით მათი ცხოვრება და რაც ავარია, მიუცოთ, ვევედროთ მათ, რომ შეეწიონ ჩვენ ქვეყანა საქართველოს, რომ დაგვეხმაროთ ჩვენი ჯარის გაძლიერებაში, ჩვენი ქვეყნის გაძლიერებაში და საქართველოს გამწლიანებაში. წმინდა მიქაელ გობრონისა და 133 მხედრის შესახებ ისტორიას უფრო ვრცლად ჩვენი ტელემაყურებელი საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების არხზე 30 ნოემბერს ყოველი 7 გზის ლოცვის შემდეგ საეკლესიო კალენდარში იხილავს.